მოგესალმებით ჩემო ძვირფასო საზოგადოებაო, როგორ გიკითხოთ, რა შობით, რას? ისეთი სიცხეებია, ამ ქართულს კიდე თავზე სიცხის დაჭერა უნდოდა, არ ვიცი და რა ვიცი, მიყვარხართ გულწრფელად გეუბნებით ის ადამიანები, ვინც ნაკლებად განიკითხავს უყველას და ქრისტეს მოძღვრება ეგრეა, რომ არ განიკითხო და არ განიკითხებიო. რა ვიცი, რო გიყურებთ ხანდახან, მე მგონი Facebook-ი არის სპეციალურად ქართველებისთვის შექმნილი, რომ ერთმანეთს აგინონ რა. თან ის ნაბიჭორები რო არიან რა, უსახელო ნაბიჭორები რა. ფილმია ეგეთ უსახელო ნაბიჭორები რა. მაგრამ ისინი პატრიოტები არიან, ემსახურებიან ქვეყნის და თქვენ კიდე ქვეყნის არევას ემსახურებით. თქვენ უსახელო ნაბიჭორებო, რაღაცა ლინკები იმითო რაღაცა ხელები რო გაქვთ ისინი. რა ვიცი, აი საზიზღარი ხალხი ხართ. ან ამით როგორ ცხოვრობთ? როგორ ცხოვრობთ რა? ზოგს ხელფასი გაქვთ დანიშნული ამა თუ იმ პარტიიდან და გინდათ რომ რაღაცა გველის წიწილებივით შესრიალდეთ და გააკეთოთ თქვენი საქმე. მეც ეხა ხანდახან რომ ნახავ ხოლმე ესე ვატარებ, მაგრამ ხანდახან ფინთი გოიმივით ავარდები ხოლმე და არიქა და ვწერ შენი დედა და შენი მამა და შენი ბიცოლა და რა ვინა გამომხმაურებელი სულ ყველას მიყენებული აქვს ისე მოგწერენ, მე დაგბლოკავენ და მოტყდებიან რა. არჩი ჭკუა უნდა ვიხმარო რომ არ ავარდე ხოლმე ფინთი გოიმივით ამაძე რა. დანარჩენი რა ვიცი, იცით რა არის? გულწრფელად გეუბნებით, ვისაც შენიშვნის მოცემა გინდათ რამე, ყველაფერს ფიცავარ. ხო არ გონი, მე რა უშეცდომო ხო არა, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, ჩემი შეცდომებით, ჩემი ცოდვებით და ჩემი ყველაფრით. თუ რამე გინდათ რომ, აი, თქვენ გესმით მეტი ხო საქართველოს სიყვარულში. დამირეკეთ, დედას ფიცავარ, ჩემი ფეხით, სადაც გინდა მოვალ. დაგელაპარაკებით ვიმსჯელო ძმო, დისკუსიაში შეიძლება თქვენ მართალი ხარ და მე არასწორად მაქვს წარმოდგენილი ან გაგებული არამე. ყველაფერს ფიცავარ თუ არ იყოს ესე. მაგრამ მეორე რამე ხა ვიღაცა ნაციონალობას რომ აბრალებს, ხო? ელემენტარული ახვარი არის რა, მეტი სხვანაირად მე იმას ვერაფერს ვერ დავარქმევ. რა 1000 სიტყვა გარე წარია, ის არის ესე, ეგეთ რამეს ვერ დავარქმევ. ახვარია ზუსტად რა, მეტი არაფერი არ არის რა. ხო და მე არ გაყენებ შეურაცხყოფას, ხო, აი, პირა რომ წერ და შენ აზრებს რომ მიზე. ამასინაც რაღაცა სხვათა შორის ჩემი ეს ობიექტივის ისინი ნაწილ არიან საზოგადოების წევრები, ხა ერთი ორს დაველაპარაკე კიდევაც და ვიგძენი რომ ზოგი ბოროტებით კი არდებს, თავისი აი ელემენტარული პროფესიიდან გამომდინარე რაღაცა უფრო რაღაცა საინტერესო რაღაცებს ჭრის, თქვათ, რაც აინტერესებს თვითონ. ზოგს აინტერესებს, ზოგს არა. ისიც მითხრა რომ იგინები უფრო პოპულარული ხარო. აღარ შევიგინები მე რა. უბრალოდ ჩემი ლექსიკით მინდა რომ განგიმარტოთ, რომ როგორ უნდა გატაკოთ ხოლმე ყველაფერი რა თქვენ. თქვენ დამპალი თესლიდან აღმოცენებულიო. ბევრს ვეუბნები. აგერ ვიღაცამ დამეწერა სომეხი ხარო რა. რო ვიყო სომეხი დედას ფიცავარ თუ მომერიდოს ან რაღაცა სომეხი ვარ და ან აზერბაიჯანელი ან ვინც გინდა ღმერთმა რაც მარგუნა ისა ვარ, მაგრამ არა ვარ სომეხი და იმ პონჩი რომ მეძახი რომ მithom შეურაცხყოფა მოგაყენო, აი მე კიდე შენი დედის საინფორმაციო ღრუს გავიხსენებ ხოლმე ხანდახან და ეგ იქნება რა. შენ აბიჭვარო შენა რა. არ მინდა ეხა ცუდად არ მინდა მოვიმართო. ეხა მინდა რომ რა, ეს ყველაფერი ისი ბრალია, იცი? ბატონო ოცნება, თქვენი ბრალი არის. ყველაზე ცუდი რამე ხდება ეხა ეს. ამათმა მithom ლაგამი ამოიდეს ევროპისგან და მიდიან აი ჭიხვინი და ის. გული რაზე მწყდება, იცით? რომ სურო აი ნაკუწ ამკეპონ, ხო? მე ნაციონალი ვერ გავხდები, იმიტომ რომ მაგათი რაც არის მრწამსი, როგორც მოდიან, საიდანაც დაიწყეს, ამა ხო ყველაფერმა ჩემ თვალწინ გაიარა რა. გაიარა და ესენი არიან, რა ვიცი, აი ვინც არ იცნობ და ვინც კარგად არიცით, ესენი არიან ადამიანის გამტყავებლები არიან რა. ყველაფერს ფიცავარ. მოიცა ეხა რა ბიძინა ან თქვა ოცნება შეცდომას რომ უშვებს რა
ამათმა ფეკალიების ჭამა რო დაიწყეს თავის დროზე რა გადაეჩვინენ ეს ნაციონალები თუ როგორ არის გამაგებინეთ რა ვერ გადაეჩვიენ ძმაო თქვენ ეხა აი როგორ რაც არ უნდა ეხლა სიმართლე თქვათ თქვენ რა ცხოვრებითაც იცხოვრეთ და ჩვენ რა ცხოვრებითაც გვაცხოვრეთ ეხა როგორ შეიძლება რომ თქვენ მხარეს დავდგეთ და ჩემი კრიტიკა ოცნების ვიღაცები ტაშ მიკრავენ იგრძნო კორკოტამ როგორც იქნა და არ იგრძნო კორკოტა ვიტყოდი რა ეხა მაგრამ ხანდახან აი მეუხერხულება ხომ კბილები რატო აქ ადამიანსო ენას დააჭიროთ ვაჭერა ხანდახან ამ კბილებს თორე რაც გულით მინდა ხო გესმით არა ჩემი რა ისე ტუტრუცანები ვინც ახართ რა გულწრფელად რაც მინდათ გითხრათ თან ჩემი გამლილი ცხოვრებიდან ძალიან ერთ-ერთი რასაც ვინანიებ ხოლმე ძალიან წესიერად ჩემ მოძღვართან ეს არის ბილდსიტყვაობა და ვცდილობ რომ არ ვიბილდსიტყვა მაგრამ ეს მამდის ხოლმე რა ხანდახან გამაღიზიანებენ ეს დამპალი თესლიდან აღმოცენებულები და რა გავაკეთო რა ხო იქა ვარ ისევ რა აი თქვენ რა სიმართლე უნდა თქვათ რომ ოცნება ჩვენ რო ვეუნები და მე რო ვეუნები ისეთი უნდა რა თქვენ კიდე რა გინდათ იცი მითო მას არაფერი არ მოხდა რა ის 12 წელიწადი თქვენ აუპატიურებდით იმ კაცებს თქვენ არ იყავით ჯოჯოხეთი იყო საქართველოს ჯოჯო მით უმეტეს ციხე და ის ჯოჯოხეთი თუ არ ყოფილიყო მე ვიცი ხა ჩემი ნახევარი მეგობრები და ისინი იქიჟნენ რა ჯოჯოხე ჩემი ცხოვრება როგორი იყო არ მინდა არაფერი და როგორ იმედიანად დავხვდით ოცნებას ოცნება აი ხა ბიძინა არასოდეს ეს მე არავის ჭუის დამრიგებელი არ ვარ გეუბნები მე რას გააკეთებ და რატო აკეთებ ეხა არ ვიცი ეგ პირადული ალბათ შენი მაგრამ საქართველოსთვის როგორ იქნება ცუდი მაგას გიხსნი შენ ეხა ამ დაჭერებით და იმეებით და ამეებით ეხა არ წმუნებ ხალხს რომ პატიოსანი კაცი ხარ თუ რაღაცა დაანგრევ მთელ გუნდს ამ თქვენი ელექტორატი ვისგან შედგება აბა გადახედე და მიხვდებით რა არიან ადამიანები ვინც ბიძინას ცემენ პატივს არიან ადამიანები ვინც თქვათ ირაკლი კობახიძეს ცემენ პატივს არიან ადამიანები ვინც ირაკლი ღარიბაშვილს ცემენ პატივს არიან ადამიანები ვინც გომელაურს ცემენ პატივს არიან ადამიანები ვინც არის გუნდია რა ყველას თავისი რაღაც ელექტორატი ყავს და ყველა ერთნაირად არიან ჩემო კარგებო რა ეხა რო შიგრიდან დანგრევა დაიწყო აი წაგლეკავენ ესენი რა მე იცი რა მინდა თქვენ რისი ღირსიც ხართ აი ეს ერთად ამდგარზე ხალხი თქვენ იმ ხმას მოგცემთ რა მაგრამ თქვენ გულშემატკივრობთ ხო იმ ამათან შედარებით ხომ არ თქვენ არ გულშემატკივრობთ რა აი პირადად ჩემთვის არაფერი არ გაიკეთებიათ საქართველოსთვისაც არ გაიკეთებიათ ძალიან ბევრი რამე რა კი ეხა რაღაცებს თავსაბავთ მithom ომი არ დაიწყო ის ვინ არ დაინახა არა ვინ პირიქით მადლობის მეტი რა თუ არ მაგრამ იმის იქეთ რომ რაღაცეები არის კარგი რა გეყო ძარი მაქვს ეთერში მოვბრძანდით გამარჯობა გაგიმარჯოს ღმერთმა მე რა ბერძენიშვილს რო იმუხორნე გადაცემა ეს აი გადაცემის დამთავრების შემდეგ რო გადიოდა ხოლმე ვაფშე აღარ გადის ორი კვირა არ ყოფილა და იქნება კიდე ვიზე ბატონო ჩემო მე რა ბერძენიშვილის ნამუშევრებია აჩვენებენ ხოლმე ტელევიზორში და არ ვიცი შემოგევლებ მე გავიგებ მაგამ ბავს და ვთხოვ იმას ვისაც მიყავდა რომ ან აღადგინონ რაღაცა მე ჩემი პრეროგატივა არ არის ეგ მე არა ვარ მაგით ბადე ტელევიზიის სხვა შეხება ამიტომ მომიტევეთ მე შემიძლია ჩემ გადაცემაზე გიპასუხოთ ან კითხვა თუ გაქვთ რამე რაღაცა დიდი მადლობა ჩართვისთვის რა ვიცი გაითიშა თან მაგრამ მე არ ვიცი ამ თემაზე არც მზად ვარ არც ვიცი ბატონ მერაბს თან მეგობრობდი და გენიალური ადამიანი იყო შემომქმედიც გენიალური იყო აუც ეს შემიძლია ვთქვა მეტი ზარი მაქვს ეთერში მოვბრძანდით
გამარჯობა ჩემო ქალბატონო. გაგახაროთ ღმერთმა, დიდი მადლობა. ვაი, დიდი მადლობა, ჩემო კარგო, დიდი მადლობა. ბატონო, მე მინდა გავამახსოვრე ეს ყურადღება დიახ. დიდი მადლობა ჩართვისთვის ქალბატონო და მაგ თემასთან დაკავშირებით ჩემ აზრს მოგახსენებთ რა. პენსია საერთოდ ისეთი რაღაცაა, რითიც წესი და რიგით ადამიანის ნაცხოვრები ცხოვრება უნდა დაფასდეს. რა წლებში რო შედის ადამიანი აღარ შეუძლია მხოლოდ ფიზიკური დატვირთვები და იმის სატანა და სახელმწიფომ უნდა იზრუნოს. მე არ ამგონი აი ნებისმიერ პარლამენტარს ხო ვაიძულებდი რომ ესე იცხოვროს 300 თუ 350 თუ 400 ლარია პენსია ხო? მოდი ერთი თვე გამოვკეტავდი, მივცემდი 400 ლარს, თავისუფალ ნებას მივცემდი, რაც უნდა იყიდოს და როგორც უნდა იყიდოს და როგორ გაიტანს თავს ნახავ რა. რაღაცა დაუდგეთ ამ ხალხს ვერძეთ, მეც პენსიონერი ვარ, სიმართლე რო გითხრათ და დავით ერთი რამის თქმა შემიძლია რომ სანამ ის საზოგადოება არ მოვა, ვისაც სურვილი აქვს რომ ქართველმა ხალხმა სიღატაკეში და უღირსების გარეშე იცხოვროს, ძალიან მე მეგონა მაგალითად პირადად რომ ოცნება გააკეთებდა, ბიძინა გააკეთებდა ეგეთ რამეს, მაგრამ ვერ გააკეთა რა. რატო ვერ გააკეთა, არ ვიცი. ვერაფერს ვერ დავაბრალებ. მაგრამ ამათ სულ ვაკრიტიკებ ოცნებას, იმიტომ რატო ვაკრიტიკებ, იცი? ჩემი არჩეულები არიან, გულშემატკივრობ და ცუდად რო იქცევიან, მე მხვდება რა გულზე რა. მაგრამ ეხა უკვე დავფიქრდი რომ ეს უკვე ამათაც პირად მტრულში გადაყავთ ეს ყველაფერი, ყველანაირად გზებს მიხერგავენ, კორკოტა განაციონალ და ვიღაცა იძახებს ეს ვიღაცა ქალმა დამიწერა რომ შენ რა გიჭირს, შენი შვილი ამერიკაშია სალომე ამერიკაში არ არის, აქ არის ბავშვი გაუჩნდა დეკემბერში, ღმერთო ჯანმრთელი და კარგად ამყოფე და რა ვქნა საქართველოში არის და თქვენ კიდე ეს გველის წიწილები რო ხართ, სიამოვნებით ამოგახევდით ენებს. აი ჯანიც მეყოფა მაგისთვის და ყველაფერი რა. და უენოთ ეგება რაღაცა სხვანაირი აზროვნება დაიწყოთ. რა ცუდები ხართ, რა უბედურება და ამას რო წერთ რა ბედნიერებას განიჭებთ ეს? თუ ეს თქვენ ბედნიერებას განიჭებთ, ხო აი თქვენი გამზრდელ დედას ვენაცვალე, სადაც საჭიროა იქა რა. თქვენ დამპალი თესლიდან აღმოცენებულებო რა. ვინ ახართ თქვენ რა დაიბადეთ რომ სხვის უბედურება თამბჭოთ ეს რამხელაძე ჩაჯმულები ხართ, თქვენ გვარდასახელს კი ვერ წერთ იქა რა. დაწერეთ თქვენ გვარდასახელი, მომწერეთ პირადში, კიდე ერთხელ გიმეორებთ რომ მე შეიძლება რაღაცა აზრს რომ გამოვხატავ, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, რომ ცდებოდე ბევრ რამეში. გინდა ოცნება მომწეროს და გინდა ნაციონალებმა რა. დაუდგე ძმაო, პოლემიკაში შევიდეთ ერთმანეთთან, ვისაც მეტი უნდა საქართველოს, თუ მეტი გინდა დედას ვფიცავარ თუ თავი არ დავხარო რა. ოღონდ თქვენ მითხარით რომ ეგრე, მაგრამ ესე გველის სისინით რომ მომწერთ რომ ესე გააკეთე და ისე გააკეთე და ისე სადღაცას მე ჩემი ის ნერვების და ეს ზამეკანია მომდის ხოლმე თავში და ისა და არა ვარ დამთმობი თქვენზე არაფრის, მიშა რო იყო ხელისუფლებაში, მაგას არ უთმობდით არაფერს რა. და ამას ჩვენი არჩეული რო არც ამას უმღერი დითირ ამბებს, როცა მოვიდნენ იქიდან კიდე და მე ხა ჩემი ცხოვრება მაქვს რა. და რა ვქნა ეხა ვაზელინი ვიშონო და წავისვა და შეუძვრე ანეს ან მეორეს. მე იცით რა მიკვირთ? თქვენ ნაციონალურმა მოძრაობამ და მისმა კომაგებმა არ დაინახეთ რა მოხდა? ის არ არის თქვენთვის ის კადრები რო იყო მოგონებულია. იმდენი თქვენი რა არის მოგონებული? აი რა არის მოგონებული, გამაგებინეთ რა.
და მე უკვე გადაობდნენ ცოცხები და გამოიღეთ და ცოცხები და ეს და აი ყველაფერს ფიცავარ თუ აი ოცნება შენ და პირადად ბიძინას ბრალი არ იყოს ესე ეხლა ნახე რა ხდება რა თავისი აი ლოიალური დამოკიდებულება და მithom ძალიან ევროპული დამოკიდებულებით ად გადა ეს სიმონები ისე აღაზევა ხო ხედავ როგორი მუქრებიან ბიჭო აი რა ვიცი რა ესენი გვინდა ვერ არიან საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი რომელიც ვერ აიტანს ჩემო ძვირფასებო ამათ მობრძანებას რა ყველაფერს ფიცავარ ვერ აიტანს იმიტომ ვერ აიტანს ელემენტარულად რომ ვიცით ჩვენ ეს ყველაფერი უკვე გავლილი ის არის რა ვიღაც ახალგაზრდას თუ აქ რომ ესია თქვენ ძმაო ეხა უყურებთ 10 წელია თუ 15 და ჩვენ იმათ უყურებთ და ამათაც უყურებთ რა სარიმა კეთერში მობრძანდით გამარჯობა ბატონო გიორგი. გაუმარჯოს. ბატონო გიორგი. დიახ. აი რაზე დავრეკე ეხლა მე. ობიექტივის არხზე თითქმის ყველა პენსიონერი ლაპარაკობს რომ პენსიები დაბალია და უკმაყოფილია მოსახლეობა პენსიონერები. დიახ. აი მე ეხლა ვიცი ერთ რამეს 9 წელიწადი იყვნენ სააკაშვილის ხელისუფლება და 13 წელიწადია ესენი არიან. ხო გამოდის 22 წელიწადი საერთო ჯამში. კი ბატონო. და ესე იგი 350 ლარია 22 წელიწადში ორი ხელისუფლების დროს. ეხლა მე ვეკითხები ჩვენ მთავრობას. ამიტომ ვიჩევდი და აირჩია მოსახლეობამ და ბიძინა იმიტომ რომ 350 ლარი მოეცა პენსიონერისთვის და თან კიდე თავის ალხილო იწონებდნენ წინა საარჩევნოთო რომ პენსიები გავზადეთო. ეს რა პენსიებია ერთი ხალხი უკმაყოფილებას გამოთქვამს თქვენი ტელევიზიიდან საერთოდაც. ეხლა არჩევნები რომ მოდის კიდევ მერობისა. რიგი პენსიონერები იცით როგორ ისინი არავინ არ მისცემს ხმას თუ ამათმა არ გააყალბეს იმიტომ რომ შენ თუ გინდა კაი ცხოვრება და ბევრი ფული ჩვენ პენსიონერებმა თუნდაც მე არა ვარ ხისი 300 ან 400 თუნდაც 500 რა პენსია აი მითხარი არაფერი აბსოლუტურად არაფერი ქალბატონო ერთი რამე მინდა გეხოცებით კითხოთ არ გახვიდეთ რა კაი არ მიეცით თქვათ ოცნებას ხმა ნაციონალები ღირსი არიან რო ხმა მიცეთ ნაციონალების ხსენებას არ მინდა რას მეუბნებით არა ხო და აი თქვენი აზრით ვის უნდა მისცეთ ხმა როგორ მოიქცეს ქართული მოსახლეობა როცა იციან ის მწვალებლები და ტყავის ამძრობები ხალხზე ნაციონალები ვინ იყვნენ და ესენი კიდე უნიათოები არ არიან საკაიფოდ მოხაპეს ფულები და თავისთვის აქვთ ეხა მაყუთი რა აი თქვენი აზრით როგორ უნდა მოიქცეს ქართული მოსახლეობა რა ბატონო გიორგი იცით რას ამბობენ მოსახლეობა აღარ ნაცები უნდა 10 მიწის სატელიტები და აღარ ოცნება არ უნდათ ხო და აი რა როგორ უნდა მოიქცეს საქართველოს მოქალაქე პატრიოტი ქართველი კაცი რომელსაც არც ერთი უნდა და არც მეორე თქვენი აზრი მაინტერესებს როგორ უნდა მოიქცეს ამბობენ რომ ვანომერს უნდა მისცენ ხმა ხო რა ვიცი ღმერთს მაქნას არ მოუხდეთ მთავრობას გამოფხიზდნენ ნორმალური პენსიები, სოციალურები, ხელფასები, მარტო თავებზე არ უნდა იფიქრონ და თავიანთ კონკრეტულად კოსმოსში რომ დაფრინავენ, სად გადაყარონ ფულები და ხალხი რომ სიღარიბეში ზრებათ სული და თან იხტიბარსაც არ იხავენ, რომ ჩვენო სიღარიბე დავამარცხეთო. თვითონაც ძალიან კარგად იციან, რომ სიღარიბე დამარცხებული არ არის, მაგრამ თავი ხო უნდა შეიქო რა ქნან, აბა რა ქნან. არავინ არ აქებს და თვითონ მაინც შეიქონ თავი. ხო. აი მოკლედ რა, მთავრობის აყურადღებად ვაქცევს გამოასწორონ ეს შეცდომები, თორე აღარ უნდათ მოსახლეობას გული აქვს აწვებული ამ მთავრობაზე. მართალი მგზავრდები.
დიდი მადლობა ჩართვისთვის. ეს იყო ჩვეულებრივი ადამიანი, ნორმალური ქართველი, რომელსაც გულის ტკივილი აქვს იმისა, რომ უნდა რომ ნორმალურად იყოს რა და ნორმალურად 350 ლარად ვერ იქნება ხალხო, ვერ იქნება. მით უმეტეს იმისა, რომ ამას ხო ხმამაღლა აცხადებს, რომ ჩვენ 14000 და 14000-ის გარდა ბებია თქვენისამ არა გაქვთ ისინი? ყველა ტენდერში თქვენ მონაწილეობთ. ყველა ისინი დაკრიშული თქვენა გაქვთ, ყველა ბიზნესები და ისინი და ესე იგი ვინც გაპარტახებულია, გაპარტახებულად იყოს? აი გარი მთელი უბედურება. აი ხა ბიძინა აკეთებს მაგარამე სხვათა შორის. მოგაგროვებინათ მაყუთები, ეხა ჰოპ აიღებს და მორჩა. აი ბიძინა შენ თუ მაგ ფულით გაუზრდი პენსიებს, შენ მერე ნახე როგორი ბიჭი იქნები ამ ხალხის თვალში. მართლა ღორები ყავს გვერდზე, პირდაპირ გეუნები რა. ეხა არა თქვენ რომ ბიძინამ არ იცის თორე რო გაიგოთ. ბიძინამ დედამიწის გულში რადევს ის იცის. ყველა დუჟენია იცის საქართველოში რა ხდება, აბსოლუტურად რა. და ამიტომ ეხა არ გვინდა რომ ბიძინამ არ იცის, ბიძინამ არ იცოდა. ბიძინამ იცის და მაგიტომაც აკეთებს. ეხა ერთი მოდი ძიბა დაუძახებს, მობრძანდით ერთი აქ. მაყუთები რომ მიქონდა და ღამღამობით რო ითვლიდი დილით დაღლილი სახეებით რო გამოდიოდით მაყუთის დათვლისაგან. ეხა აიღეთ, კარგად გადათვალეთ და მიიტანეთ და ჩადეთ საერთოში რა. ზარი მაქვს ეთერში. ამონიამა ბატონებია. გაუმარჯო შემოგევლე. ბატონებია, ქრენ ადგილობრივ არჩევნებში მიიღებთ მონაწილეობა? აი ნახე როგორ არის, დღეს ქონდა ზუსტად ლაპარაკი რომ მიიღებ თუ არა მონაწილეობას. რა ვიცი, ლაპარაკი არის რომ მივიღებთ, არ არის, დედასფიცა ვარ გადაწყვეტილი არ არის. მე პირადად ჩემი აზრი ეხა გუნდურ თამაში ვარ და როგორც გადაწყვიტავ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ არ უნდა მივიღოთ მონაწილეობა. რა ვიცი, ეს ჩემი პირადი აზრია. ხო, წეგარო დაფის კითხვა, ნუ ახლა არის ამბებული ელექტორატია ხალხი, რომელსაც არც ნაცები უნდა, მაგათი გაგონების თემება არ უნდა და არც ოცნება ამოვიდა ხელში. თქვენ როგორ ფიქრობთ? ნორმალური ადამიანი ჩანხართ. როგორ ფიქრობთ, ჩემო კარგო, აი როგორ ჯობია? უნდა მიიღოთ ბატონოგია და ცოტა რაღაცა რეკლამა, პროპაგანდა, აგიტაცია, ოძავი მაინც. მარტო თქვენი ტელევიზია არ ყოფნის. ვიცი, არ გვიშვებენ, შემოგელოს ჩემი თავი. საპარლამენტო არჩევნებზე გვეკუთვნოდა ჩვენ იქ 8 ნომერს, მაგრამ არავინ არ მიგვიშვა, ძმაო. ყველაფერს ფიცა ვარ, კი არ უგონებ რამეს, არ მიგვიშვეს რა. ერთი გადაცემაში იჯდე მარტო დათო და ირმა რა. ესმის ბატონაგია, მაგრამ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი რა. ბრძოლა შეროვიბჯვით ეგეთი უნდა, რა ვიცი, აი იცი როგორ პირობებში ვიბრძვით, იცი? მე რო ეხა სიმართლეს არ დავთმობ და ვიღაცას არ დაუვაზელინდები, ხო გჯერათ ჩემი ხალხო და ეს აი მოშვებული ყავთ აი ეს გიენები ჩემზე. ხან ოცნების ხალხი მაგინებს, ხან ისა. სულ ყველას ერთად შეკრიბავდათ, დედის საინფორმაციო ღრუებს გაგივსებს, რითი საჭიროა რა. თქო დამპალი თესლიდან აღმოცენებულებო. მაგას არც ვაქცევ ყურადღებას რა. თუ რამის თავი აქვს, ან ერთი ადგილი აქვს, მოვიდნენ ძმაო და აი დავსვავ ნებისმიერს და პოლემიკაში მიიღონ მონაწილეობა და დამიმტკიცონ რომ მართლები არიან. როგორ უნდა დამიმტკიცოს ნაციონალური მოძრაობის წევრმა მთელი ცხოვრება რომ ვეომები საიდანაც შეიქმნენ ეგენი რომ მაგათ საქართველოს კარგი უნდა და მე კიდე გამყიდველი ვარ. იმდენი თქვენი შუბა დავხიეთ დამპალი თესლიდან აღმოჩნდა ადამიანების წინსება ეგ არის რაც არის თვითონ იმას აბრალებს სხვა. ან კიდე ოცნებამ როგორ უნდა როგორ გულშემატკივრობდი მიდით ბიჭებო აქა ვართ რაში დაგჭირდებით როგორ ახარ არა კორკოტ არ გვინდი ხარ არა შენაირი ბიჭები არ გვინდა ის არ გვინდა კარგად თურმე აგერ ყველა ბიზნესს ესენი აზიან მაყუთ ეხა ბიძინა მაგაში აი შეიძლება ბიძინა უკეთებს მაგარამეს რა ეხლა რო თხრის და ბოლომდე ამოიღებს მაყუს და დადებს ო თხალს გამოაყენე ბიძინა და ეგ იქნება ოქრო რა მაგაში გასაკვირვით ეხლა მიწა თავისუფლება აკეთები და ფულები და ოსადატივია უცბად აბარა ეგ არის მაფიოზური მიდგომა მაფიოზური დიდი მადლობა შემოგევლე დავამატებ თქვენის ნებას კი ბატონო ბრძანე შემოგევლე
ძალიან მომეწონა თქვენი იდეა ხუმრობის გარეშე გეუბნებით. აი ღმერთმა ხნავს ხელისუფლებაში მოხვიდეთ. აი ექსპერიმენტი რო ჩაატაროთ, ერთეული ეს პარლამენტარი კი არა. ერთი სახლი ააშენოთ კორპუსი 150 კაცი რო შესახდეს. გარემო ჩაუკეთოთ ვერაფერი მიაწოდოს 350 ლარი კი არა. ამას ამ დედა მყავს პენსიონერზე. 450 ლარი აქვს ხელს. 300 ლარი მარტო წამოწყებული. შენ ძმობას ფიცავ, 450 ლარი მიეცი და იცხოვროს ერთი ზამთარში. აი შენობით მოგმართავ უკაცრავად შენ ძმობას ფიცავ არა აი შენობით მოგმართავ ძმაო უკაცრავად კიდე ერთხელ ამბობ შენ ძმობას აი ფიცავ არ მაგ 150-ვე კაც მე ჩავკეტავ გლოვოს ფულსაც მე გადავიხდი გლოვოს რომ რაც უნდა შეუკვეთონ და თან ისეთ და ისეთ ფასებში ან მე მოუმზადებ საჭმეს და 350 ლარად რას იცხოვრებენ, კარგად ვნახოთ რა. სირცხვილოები ხართ, ნამუს გარეცხილები ხართ, რა პირდაპირ გეუნებით რა. და ამათ უნდათ ბიჭო რამე აი არ ვიცი რა. ხალხო რა გავაკეთო მითხარ. მე რომ ამას ლაპარაკობ ეხა, მე აი მარტო ლაპარაკი დავიძახე ერთხელ აი რა დამემართა მოგიყვებით რა. დაზარალებულები იპოთეკური სესხისგან იმისგან ამისგან ერთი დღეა და ჩემთან კარებზე ზარია მეუღლე მეძახის ლიზიკო რომ მოდიო რა შენთან არიანო გავიხედე სადარბაზოში ერთი 8-9 კაცი დგას გამარჯობათ ხომშვიდობა რა შესა ჩვენო იპოთეკარები ვართო რა სასიამოვნოა რა გნებათ დალაპარაკება გვინდა შენ კი ბატონო მობრძანდით რამდენი ხარ გავიხედე სადარბაზოში კიდე ხალხი დგას მეთქი მობრძანდით ამოვიდნენ 20 კაცი იყო სავარაუდოდ რა დავჯექით ვილაპარაკეთ აი ესე აი ფუ გვართმევენო ისა კი ბატონო მეთქი აი რა შემიძლია გავაკეთე აქცია მოვაწყოთ თქვენი ხალხი წამოიყვანეთ და რამდენი კაცი ხარ ისე დაზარალებული ერთი 30000-მდე ვართო რა ეხა 30000-ია მე ვთხარი კონკრეტულად რამდენი კაცის გამოყვანა შეგიძლიათ მეთქი რა დაფიქრდნენ ცოტა გაუჭირდათ ფიქრი და მითხრეს რომ სადღაც 1000 კაცამდე შეგვიძლია რომ გამოიყვანოთ ბატონო კორკოტ ეს ბატონო კორკოტ მაგრად მომწონს ხოლმე რომ მომართავ მე ვთხარი მოდი ძმობას გაფიცებ 150 კაცი მოიყვანეთ და აქცია გავაკეთოთ საქართველოს ბანკის წინ მეთქი რა რესპუბლიკის მოედანი თავისუფლების მოედანი რო არის ადრე ლენის მოედანი რაც იყო იქ ხო არის თავარი ოფისი მივედით მე ხა მაინც ჩემებთან ერთად წავედით 7-8 კაცთან ერთად რომ რა ვიცი ხა ესენი მოვლენ არ მოვლენ როგორ არის ირაკლია კაკაბაძე ერთად ვართ და მივედით ეს ყველაფერი გამზადებული გვაქვს რომ ჩამოდით ლაყი კვერცხები გვაქვს თან ნაყიდი რომ დაუშინოთ ლაყი კვერცხები რა აუ საზიზღარი რამეა ეს ლაყი კვერცხი სადაც მოხდება სუნი აქვს ისეთი რომ არ ვიცია მომავლისთვის გაითვალისწინეთ დაგჭირდება ჩვენც რა თან ადგილი ვიცი სადაც იყიდება ეგ უცბად ავიღებდით ერთი 300-ს და რაკა რუკუნს აუტეხავთ ვინც დაიმსახურებს იმას რა ბიჭო მივედი და ერთი 10 კაცზე მეტი არ არიან რა მე ვთხარი ეს ახარ არა გზაში არიან ნახევარი საათი ველოდე არ მოვიდა არავინ ერთი 4-5 კაცი მოემა და დავთვალეთ 20-ნი არიან სულ მე ვთხარი 30000 კაცი აქციაზე თქვენ საქმეზე გამოვდივარ ხო გავითვალისწინეთ თქვენი გულის ტკივილი წამოვედი მოვედი აქ მე სულ არ მაინტერესებს შენივრად ბინა მაქვს მადლობა ღმერთს რა მაგრამ თქვენ რო გულის ტკივილი გამოხადეთ წამოვედი რა ვქნე ავდექი ამა თავისი წილი ვაგინე ბანკს თავის წილი დაუშინეთ კვერცხები და წამოვედი დაგვიჭირეს გამოგვიშვეს ჯარიმები რა აი ეს მაგი დამთავრდა ყველაფერი აი რატო მოვყევიცი ყველა აქ ხო ლაპარაკობს ჩემო ოქრო ადამიანოა რა ისევ თქვენ მოგმართავთ რა საქმეზე რომ მიდგეს დედას ვიფიცავ ან სიცხე ექნება ან ბავშვი დაუტოვეს ან ამინდი არ მოაწყობს ან რაღაცა და ქუხნაში გამოიკეტება და მე რაღაცას დამიწერს
ან დაელოდება რა ეს ოცნება 200 ლარს როგორ ჩემი ვინც 8 ნომერს ხმას აძლევდა ალტიფოს ბიჭებსაც პატრიოტთა ალიანსსაც და ჩვენ საერთოდ ერთ გუნდს ხო იმათმა მოყვნენ თვითონ ამათმა მოგვატყუილესო და ჩვენ მაგიტომ ავიღეთ ფული 200 ლარი და არ გეწყინოთო რა ღირსებაზე უნდა ველაპარაკო ვინმეს რამე ზარიმა ქეთერში ბატონო კისმენთ ალო დიახ მოგესალმებით დიახ როგორ გამდეთ კარგად შემოგევლე დიდი მადლობა თქვენ ხო ხართ კარგად არის ნერვიულო იმაზე რომ აი რაც მოკევი რა რომ ეს ვიღაცა მომწერა რომ რა ჩვენ სალომე ამერიკაშიავდე მე ხარ რატირადო ეს შვილი დიახ მადლობთ საუკეთესო სასწავლებელი და კაი მუსიკა დაგაზე იქნება კაი მუსიკოსი გამოვა ეს არ მეწრება და აი ესენი არიან აი იდეები ცხოვრების საუბრები და იდეები და მოგიში მომიწვია საზოგადო ნამერნორი პროექტი ვის მაგას აკეთებ იმას მე წვანაირად ვერ გააკეთებ მაგაზე არ აიშალო მე მადლობ შენ გენაცვალე და მეც კიდე ესე რომ მამხნევებთ ხოლმე ხო იცი როგორ დეიმაზე მოდივარ იშტაზე რომ სულ დედის ღიმილი მინდა ვაგინო რა ვიცი დაგირეკია ჩიპს და მითხრეს ტაქსი არ ვიყავი აქ და აუცილებლად მოვალ ბუძვა ქუჩაზე და დავილაპარაკოთ იმაზე გენაცვალე შენ გენაცვალე აი ვის ახსენეთ ეგ ხალხი ნუ ნაციონალებზე აღარ არის და აკეთაც უკვე რომ ფულის იმით ვეღარ ზღებია რა ჩენჩნის არის ხუია გაგახაროს ღმერთმა ძმაო იცოცხლე ეხა ეგ რომ მომწერა ვიღაცამ სომეხი ხარ იმაში იმაში სალომე რაღაცა იქ ჩემი ბიჭანჭურა უცბად შეუვარდა და დაახურა რაც საჭირყო მე აქედან ორ ხმაში იცი რა არის თქვენ კრისებო მართლა რა სხვისი სახელებით რომ ბოტები ხარ თუ შმოტები ხარ თუ რაცა ხართ მე თქვენი წარმოშობა რა ვთქვი რა ეს რა ვთქვის იმიტომ ვამბობ რომ იმის შემდეგ რა იგულისხმება ყველა ხო კარგად იცი და არ მინდა ამ ტელევიზია დააჯარიმო რა რაღაცა და მეც ახლა ჩემი ლექსიკა გავიჩინე რა რომ დედის ღიმილში რაც იგულისხმება ძალიან კარგად მოეხსენებათ იმათ რა ვისაც მიუმართავ რა და საინფორმაციო ღრუსში ამოშვებაში ამა ყველაფერი ძალიან კარგად დაიმახსოვრ და ზუსტად ისე მიიღეთ გაფიქრებული როგორც მაგ რა თქვენი შუბა დავხიე მე რა ეგ არის ჩემო ძვირფასებო არა ამოვიდა ყელში ეს ტუტურუცანები თან არა თქვენ უტრაკოებო პირდაპირ გეუნებით რა თქვენი შუბა ვინახართ ვაფშე საი რა წარმოშობის ხართ რა მე ძმაო არაფერი საპრეტენზიო არავისთან არაფერი არა მაქვს ჩემ აზრს ვამბობ ხო ამბობთ რომ მართლები ხართ კინო იმალები და გინებით კინო მწერთ დედას ფიცა ვარ ნებისმიერ ადამიანს ნაცია ქოცია თუ ვინც არის აგერ ძმაო დამირეკეთ დაგსვათ პირდაპირ ეთერში და დავიწყოთ პოლემიკა რა რაზეც გინდათ რომელ თემაზეც გინდათ გინდა პარლამენტარი იყავი გინდა არაპარლამენტარი და ვინც გინდა ის იყავი მოდი ქუჩის ბიჭი იყავი თუ გინდა მოდი აგერ დავждეთ და დავილაპარაკოთ რა მე რა კი არ გაშინებთ რამეთი შეიძლება აი პოლემიკაში თქვენ დამიმტკიცოთ რომ ეს ესია და ყველაფერი აი ჩემი პირჯო არის ძმაო ყველაფერს ფიცავარ თუ ბოდიში არ მოვიხადო ყველას წინაშე მაგრამ შენ თუ დაგიმტკიცე რომ შენ მართალი არა ხარ მაშინ შენ უნდა მოიხადო ბოდიში რა აი ეგრე გავაკეთოთ ნებისმიერი ვინც გინდათ მოდი ძმაო რა სადაც როცა ხოში გაქვთ დამირეკეთ აგერ იცით ნომერი დამიბარეთ თქვენი ნომერი როგორც წესია და რიგია რაინდულად შევთანხმდეთ არავით არ შეურაცხყოფა არც აქ არ იქნება არც ტელეფონში არც ბიჭო მიჭორა ჩვეულებრივად კულტურულად ჯიგრულად საქართველოსთვის კარგი გინდა ვინც არ მიიღოს იმის დედა ავატირე მე რა და შენ თუ საკუთარი იმიდან კუჭიდან გამოდიხარ და შენი ფეტიშიზმი გჭირს ან ნაციონალების ან ოცნების დავაი დაახვი აქედან აქვე გაგიასნებ ყველაფერს მო აი დაგსვავ ვილაპარაკოთ და აგერ საზოგადოება იყოს არბიტრი მაგ თემის რა ზარი მაგ ეთერში მობრძანდით აიო ბატონო გამარჯობა გამარჯობა ჩემო კარგო ჩემო კარგო ადამიანო ნუ ისლენერებს არა ეთყობა ეს ხატავ ხოლმე ადამიანი ფიქრობს თქვენაირად
დამიჯერეთ. დიახ. ო, რა მაინტერესებს რა ჩემი აზრი მინდა გამოვთქვა. აუცილებლად, ბრძანეთ. აი ეგრეთ წოდებულმა ოპოზიციამ რო გადაწვა რუსთაველი, აგინამ რუსებს, ხავის ეძახა პრორუსი, ლამაზი რუსის გოგოები რო დადიოდნენ თბილისში, ქრისტიანები ვერ მოინერეს, ვერ შეიშნობეს და ეხლა ჯგუფ-ჯგუფად რო დადია ყაბალახიანი და ჩადრიანი ქალები, ჯგუფ-ჯგუფად მუსულმანი, ჩადრიანი და ყაბალახიანი ქალები ეს მოსწონთ. ეი დედა. ეს არის კარგი, რამის გაგვას მუსულმანებს ამ მუსულმანებმა. მართალი ხარ, ჩემო ოქრო, მართალი ხარ, ეგრეა. ისეთი სიმართლეა, რომელიც ვინც ქართველიაში კაკალგულში ხვდება და უბრალოდ ვეღარ მოვახერხეთ, რომ რაღაც აი მოვიყაროთ ერთად, ყველაფერს ვაკეთებ. ღმერთის წინაშე ვამბობ, რომ აი გროში უნდა დავადო და ოფისი ავიღო, რომ აი ვინც ახართ რა, ვინც ქართულად აზროვნებ და ერთნაირი აზრი ვინც გვაქვს. არა ვარ ცოტა ყველაფერს ფიცავარა ხან ბათუმი მირეკავს ხან ლანჩხუთიდან ხან ფოთიდან მირეკავენ კახელებმა ხო შემაწუხე ჯო როგუა საქმე გიაუ და აბა როგუა საქმე ერთი პატარა ოთახი ვერ ვიქირავე რა მე თქვენ არ გაწუხებთ არაფრამდე ეგ ჩემი თავის ტკივილია რომ იცოდეთ რომ სადაც ვიქნები გამოვაცხადებ ობიექტივი და მოდით რა ერთმანეთს გულის ტკივილი უთხრათ ქემაიც ამოვიღოთ და აღარ გვექნება ეს და გვეცოდინება მხარი მხარს მიმცემი ვინცა ვართ საქართველოსთვის რა ერთი აუცილებლად მინდა აკაკისა გენიოსი ლექსი რომელიც მინდა წავიკითხო რა გამოიცვალა ქვეყანა ჩარხი უკუღმა ტრიალებს ვირი კოკობ ვარც უგალობს ბულბული ვირებ ღრიალებს ზამთარში სიცხე გვაწუხებს ზაფხულში დგება ზამთარი სომეხმა ხმალი აიღო ქართველმა სომხის დავთარი ქურდების ჭრიან სამართალს მართელებს უყრიან ბორკილსა და ქვეყნის მტერი იუდა დასცინის მამულის შვილსა ბრიყვნი და უსწავლელები თავში უდგიან ჭკვიანებს გაქრეს ეს ჟამი ბარემღაც ნეტავი რასი გვიანებს გაქრეს ეს ჟამი ბარემღაც ნეტავი რასი გვიანებს რატო უნდა გაქრეს ეს ჟამი ჩვენ რისთვისა ვართ მოსული ამ მიწაწყალზე ერთი მითხარით რა რომ კარგად ამოვიყოროთ და ჩვენ შვილიშვილებს უთხრათ მე დამხრიტეს ბაბუ ეგ უნდა უთხრათ ჩვენ შვილიშვილებს ჩვენ ეთყობა ვერ გავიგეთ რა ტალანტი მოგცა ღმერთმა პირველი ის რომ ქართველები ვართ მეორე ის რომ ჩვენ თავში ქვეყნის სიყვარული დავინახოთ ჩვენი მართლმადიდებლობა და თავგანწირვა უკანა პლანზე არ გადავწიოთ რა ზარი მაქვს ეთერში ბატონო ალო დიახ გისმენ ჩემო კარგო შემოგევლე არავისთვის არა მაქვს დანარეკი ჩემ ცხოვრებაში არასო საბჭოთა პარტიის წევრი არ ყოფილი გეხუტუნე შენ გეხუტუნე ვარ ომის ვეტერანი პირველი გულიშტინი ვარ მარა გული რეზენტკევა ეს გულის კელის აღიხე ერთობა ან არიცი ან რასნავს ან ვერ გევიგე რასე ქართველი კაცი ქართველს სანამ არ გაანადგურე მამამდე არ მეეხება რატო იმიტომ რომ სულ ასე იყო ისტორიულად სანამ თვითონაც დაჯდება აი მართალი ხარ სამდე ძმაო მართალი ხარ და შვილებთან ხშირად გიყურე და შემეგერიდე მართლა ერის კაცი ხარ
შვილიშვილებს ვიცავ, მიომია, სამი ომში ვიყავი. შენ გენაცვალე მაგ მარჯვენაში ძმაო. რა მაგარი გული იწლება. საერთოდ ჯერ ომის მონაწილეებს ხო საერთოდ არ აგდებენ და ვის რას იკიდება და მე ახლა ის ინციბძო და აი მიშვილს ფორმას მის ფორმაში არ ჩააცდო. რატო თუ ის იმას არაფერი ჩემი შვილი მეუნება მამა ხოინდოდი დაგიფასა მე დაფასება არ ჭირო ჩემს ხანას ვიცავდი მაგრამ მაინც იქ რაღაცა არა ლამა დავანებო თავად უბრალოდ ხო შეგვიძლია რომ ამ ხასერმა საკვა უწვინოთ თავიდან ამერიკოს ბოროტება და ტიკეტე შევიდოთ და ამგედა ერთა დავდგე თან რა ადვილია თან როგორი ადვილია ჩვენთვის ადამიანებისთვის რომელსაც აემხელა გულები გვაქვს ძმაო სულ ყველას და რამ გაგაბოროტათ თქვენი დედა ავატირე მე თქვენი რა კი ბატონო რა შამ ამდენ ან შენ შვილებს გასაჭრევ რა უნდა ამდენი უარ გაწ ეგე რა სანდახან ტელევიზორში არის რომ უნდა დახმარება პატარა ბავშვებს გული მისწევ და ჩვენ გვეხვეწებიან დამათხოვებულ ხალხს ვეხმარებით და აგერ ამ ხელა ბიზნესებია უსაშველოა ისინი ყურს არ ანთრევენ და რა მე თუ არ შეგვეც და რაღაცას უნდა გეშინოთ ეგ არის გაიხარე შენ გენაცვალე დიდი მადლობა ძმაო დარეკვისთვის და ყველაფრისთვის რომ მე იცი რა მიხარია რომ მე არავინ არა ვარ და აგერ კაცმა სამი ომი გამოიარა ძმაო სა რა ფიქრობდა რამეზე რომ დააწინაურებდნენ თუ რისთვის წავიდა ჯიგარია ქართული და წავიდა საომრად რა და ეს კაცი არ უნდა დააფასოთ თქვენ ბიჭო არა ეს კაცი არ უნდა დააფასოთ თქვენ ერთი გამაგებინეთ რა არ ვიცი აი ყველაფერს ფიცავა რაღაცა ხო არსებობს დედამიწაზე და რა ვიცი მე ფინალში ერთი კაი სიმღერა მინდა 1-2 წუთი მაქვს კიდე დრო და ფინალში მინდა ერთი გენიალური სიმღერა მოგასმენინოთ რომელიც ჩვეულებრივად ქართველების შექმნილი არის და რისთვის დავიბადეთ ბოლო რა ერთი ჩვენი თუ არა გჯერათ აგერ მაკედონელი როგორ წავიდა ნახევარი მსოფლიო ფერხ ქვეშ ყავდა გაგდებული ძმაო რა ხელები გადმოყო იმ სარკოფაგიდან თუ კუბოდან თუ საიდანღაციდან და თქვა რომ იმ ქვეყანაზე არაფერი არ მიმაქვს ამდენის პატრონი ვარო რა თქვენ რა არის თქვენ ჩემი სკირაკოზებო მართლა რა გადაადნობთ და საიქიოში წაიღებთო იქ ზემოთა ტამოჟნიაზე და საბაჟოზე არაფერს არ გაგატანენ სვინდისის გარდა ზემოთა საბაჟო არსად არ გაგიშვებთ არა კარგად იცოდეთ ღორებო შვაინებო თქვენ გეუნებით რა მიხედეთ მეზობლებს მეგობრებს უპატრონო ბავშვებს რად გინდათ რად შავქვად გინდათ ეს ყველაფერი ზარი მაქვს ეთერში შუაძემ შუჯობის ბატონოგია გამარჯობა შემოგევლე კიდე ხიდან გაწუხებს გაიხარე ძმაო ეს აკითხოს ბიჭები ნამდვილად მუშაობენ ასხებისგან გასხოვებით აპარატთან ერთად საქმეს აკეთებენ ხელშეკრულება ეს დაიწყეს ხელის მოწერები და სავარაუდოდ სექტემბერში აუცილებლად აანონსებენ დიდ გამოსვლას რა და მაინტერესებს თუ ვინმე შეუერთდება და თუ ვინმე იბრძვის ფიზიკურად და პრაქტიკულად ამ მიგრაციის საშინელების წინააღმდეგ რა დიდი მადლობა ჩემო კარგო მე ალტინფოს ეხა რა აქ პრიორიტეტულად რას ამზადებს არ ვიცი მაგრამ თავის დროზე ნებისმიერი ქართველი რომელიც ნორმალურად ფიქრობს აქ თანადგომა აქ არ არის პარტიული მომენტი ისა მე გია ვარ კორკოტაშვილი და სადაც ალტინფოს წორნაბიც გადადგავს და აქამდე რა ვიცი ჯერ არ შეშლია მე მგონი რა მაგ თემასთან დაკავშირებით ყველა აქციაში მონაწილეობა მაქვს მიღებული ჩემი იმიტომ კი რომ მეგობრები არიან სისწორის გამო რა მეტი არაფერი
პრიორიტეტი არის საქართველოს ყველასთვის და ვისთვისაც მეორე ხარისხოვანია საქართველოს, ხო? იმათან მოვიბოდიშებ რა, არ ვიცი როგორ უნდა მოვიბოდიშო, ან თავი ავიტკიო, ან ფეხი ავიტკიო ან რაღაცა? არა, რაღაც იგრძნობენ კიდევაც თვითონ რომ არა. და როცა ვნახავ, სადაც ხედავ რომ საქართველოა, ვინც გინდა დაარქვა სახელი. ალტიფოკი არა, ვინც გინდა ის იყოს რა. საქართველოს გულისთვის ყველაფერზე წამსვლელი ვარ მე. ესია ზუსტად ეს გუნდით, სხვანაირად არ ფიქრობს არავინ. პატრიოტთა ალიანსზე ვამბობ ახლა რა. მან არ იქნება ეს რომ მე ცალკე ვიყრი თუ შენ ცალკე ნომერი არა, მაგაზე არ არის. აქ არის ქართული საქმე, ყველა ქართველმა. რაც არ უნდა ცხვირა ბზეკილი იყოს და თავისი თავი გეგონოს, ისა მან ყველა ერთად უნდა დადგეს აბსოლუტურად. ეს არის ჩემი აზრი და მე პირადად ეგრეც ვიქცევი ყოველთვის. ზარი მაქვს ეთერში. ბატონო. ესმის? კი, ეხა მესმის. ვერ გავიგე რა უნდა და რაღაცა ცოტა მომკივანი ხმაკი იყო, მაგრამ ვერ გაითიშა ეთყობა. ბოდიში ვხდით ხალბატონო, რა ვიცი, ვერ იმა. ზარი მაქვს ეთერში მობრძანდით. ალო, გამარჯობა, ბატონო. გამარჯობა ჩემო ხალბატონო. თქვენი ყველა წინადადება არის მოსაწონი. მოსაწონია და ჩემი ხმა მბრუნდება. არა, მესმის თქვენი ხმა ძალიან კარგად. და დევნილებზე მინდა გესაუბროთ. დღემდე არ არიან დაკმაყოფილებულები წინით. ბევრი გაჭირვებაშია. ბევრს მატერიალურად უჭირს. და კარგი იქნებოდა თქვენ თუ შექმნით რაღაც შტაბს, სადაც მიეცლებოდეს იქნება დევნილებს. აი ქალბატონო ბოდიში ვიხდი რომ გაწყვეტინებ და თქვენთან მდე პირობას პირადად. დედას ფიცავარ და ღმერთის წინაშე ვამბობ მე რომ გავაკეთებ პატარა ოფისივით რაღაცას ნებისმიერ ადამიანს თუ რამე მე ან ჩემ გუნდიდან რამე შესაძლებლობა გვექნება ყველას დაუდგებით გვერდზე. მე არ მქონია ადრე მქონდა მე ეგეთი ბეისა და ლტოლვილებს და იმათ შემონაწირებს ურიგებდით, ვაფასოებდით რაღაც ჩაქარს, გრეჩიხას თუ ბრინს თუ რაღაცას ვინ შემოწირავდა და დავდიოდით ესე. ჩერა. რა ვიცი, ყველაფერს ფიცავარ მე დავდგები რა. ეგ გონია რა რომ მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის. ყველაფერში უფალი ჩვენთან არის და პირველ რიგში უფალი იყოს ჩვენთან ამ საქმეში და ვინც გინდა ის მოვიდეს და ვინც გინდა ის წავიდეს რა. რამდენი მტერიც გინდა იყვნენ ჩვენ წინააღმდეგ რა. დიდი მადლობა რა ვიცი სულ ყველას. მე ჩემი გითხარით კიდე ალბათ ორშაბათამდე 1000 რამე გამოიხატება და ეხა ფინთი გოიმივით ავარდი რაღაცა ვიღაცა მომწერეს, მაგრამ ხანდახან ნერვები მეშლება ხოლმე რა. მე ჩვეულებრივი ადამიანი ხო არ გონიათ რაღაცა ხელოვნური ინტელექტები მილაგი არა. ჩვეულებრივი კორკოტა ვარ და დავდივარ ესე და ვიცი რომ ღმერთით გადამყოლი ვარ ნებისმიერზე, როგორც იმათ სიყვარულს ვგზნობ მე, აი ვერ წარმოიდგენ. რა ბაზარია, რა ტაქსი ვზღოლია, რა ის არის, ვახშენ გენაცვალე და იცი როგორა, აი დილი თუ გავედი სადმე და რომ შენ აი ესე მქოქავენ რომ რაღაცა სიყვარული გამოვიდეს და ვით თქვენ სიყვარული დაგაკლოთ იმის დედაავატირე მე რა. ერთი ეხა ვატო კახიძის და მაცაცო სეფისკვერაძის გენიალური სიმღერა დაიწერა, რომელიც ჯანოს დაუწერე და ვეღარ შეძლო და აი მრწამსი ნახეთ როგორი არის რა. ბავშვობის სიყვარული და რა დაგვრჩება იმის გარდა, რასაც ღირსება და ქრისტიანულად სიარული ქვია. არაფერი ჩემო ძმებო და დებო. თქვენ გენაცვალეთ. თქვენი იმედი ნუ დაუკარგოს
ჩემ ქვეყანას, ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს. ამათ ბიჭო, როგორც ტარაკნები გაასხავენ, გაწენა, აი ესე გავასხმევინებთ ფეხს რომ დავადგავთ. ვინც გინდა ის იყოს ჩვენ წინააღმდეგ. თუ ჩვენიანს ეძახიან და თუ იმისიანს რა. ვისაც საქართველოს არ უყვარს, აი ეს გაიჭყლიტება ტარაკანასავით რა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. აბა ერთი ჩამირთეთი სიმღერა რა, ესე დავემშვიდობოთ საზოგადოებას. ჩვენ რომ გვეღონა არ ყოფილა ჟამი უცვლელი კარში აფრინდნენ ჯანოსნური ზღაპრის ფურცლები ზღალგაღმას ძინავს ჩვენ ბავშვობას ნაპირი არ ჩანს წავიდა ჟამი ნეტარების დახსოვნა დარჩა დროსანი დარო ვერ გავიგეთ ისე გახშორდა ჯოხის ხელივით გაგვირებინა ჩვენმა ბავშვობა ჩვენმა ბავშვობა ჩვენმა ბავშვობა ჯადოს ნურ ხეზე აღარ გალობს ჩიტიმზე წვია გაქრას იზმარი და სიცხადე ადრე მეწვია წყალგაღმა ზინავს ჩვენ ბავშვობას ნაპირი არ სჩანს წავიდა ჟამი ნეტარების დახსოვნა დროსანი დარო ვერ გავიგეთ ისე გაგშორდა ჯოხის ხელივით გადირბინა ჩვენმა ბავშვობამ ჩვენმა ბავშვობამ ჩვენმა დროსანი დარო ვერ გავიგეთ ისე გაგშორდა ჯოხის ხელივით გაგვირებინა ჩვენმა ბავშვობამ ჩვენმა ბავშვობამ